ქალი, რომელმაც საპატიმრო გუშინ დატოვა, ამტკიცებს, რომ 3 წელი ციხეში ყოფილი ქმრის, პროკურატურისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალისხმევით უკანონოდ გაატარა. საუბარია ბავშვებზე, ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ძალადობაზე და ბრალზე, რომელიც ქმარმა მას ბავშვების ყალბი ჩვენების საფუძველზე შემოუტრიალა, რაც მისი პატიმრობის საფუძველი გახდა. არადა ქალი შვილებზე ძალადობაში სწორედ მეუღლეს ედავებოდა. ჩვენმა კორესპონდენტმა ნანო ჩაკვეტაძე მიცის უფრო მეტი ამ ჩახლართული საქმის შესახებ და მეტ დეტალს თავად მოგვიყვება ნანო, გისმენთ. თამუნა, 44 წლის ქალი წლების შემდეგ დუმს არღვევს და გვიყვება, რომ 18 წლის განმავლობაში საკუთარი ქმრისგან უმძიმესი ფიზიკური და ფსიქოლოგიური ძალადობის მსხვერპლი იყო. ქმარი ასევე ფიზიკურად და ფსიქოლოგიურად ძალადობდა მცირეწლოვან შვილებზე. მიუხედავად ამისა, საპატიმროში საბოლოოდ მაინც ქალი აღმოჩნდა შვილებზე ძალადობის ბრალდებით. ადვოკატების ძალისხმევით 44 წლის ქალმა საპატიმრო ვადაზე 10 თვით ადრე გუშინ დატოვა. უფლებადამცველები და ქალი გვისახელებენ შინაგან საქმეთა სამინისტროსა და პროკურატურის კონკრეტულ თანამშრომლებს, რომლებიც მათი თქმით წლების განმავლობაში მფარველობდნენ კონკრეტულ მოძალადე მამაკაც და ყველაფერს აკეთებდნენ ქალის ციხეში ჩასასმელად. საგულისხმო დეტალია სწორედ შვილების სრულჩვენებები, მცირეწლოვანი ბავშვების სრულჩვენებების საფუძველზე მოხდა ქალის საბოლოო ციხეში საფარი საქმის წაღება სტრასბურგში აპირებს. ნაცემი ამოდიოდა, სუდა ლურჯებული ამოდიოდა, რომ ვეტყოდი. რა არის ესა? აი იქ დავეჯახე, აი იქ დავეჯახე, აი იქ წავიგეთ. ყვიროდა სულ, ჩხუბობდა სულ, იგინებოდა უცენსურო სიტყვებს იძახდა. ნუ აი არ შეიძლებოდა იმასთან გაჩერება. ეს არის ქალი, რომელიც უმკაცრესა დასაჯა მართვსაჯულებამ თითქოს შვილებზე ძალადობისთვის, იმ ძალადობისთვის, რომელიც ამ ქალს არ ჩაუდენია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადრე თუ გვია დადგინდეს რეალურად რა მოხდა, დადგინდეს მისი უდანაშაულობა, ის რომ მას არ უძალადია საკუთარ შვილებზე არასდროს და თუ ჩვენ ვერ შევძლებთ, აი უკვე რამდენიმე წელია ვცდილობთ რომ ამ მიმართულებით საქმე წინ წავიდეს, თუ ჩვენ ამას აქ ვერ მივახცევთ, მაშინ უკვე ვფიქრობთ, უკვე ვმუშაობთ სტრასბურგზე. მოყოლებული იქედან, რაც ახალგაზრდა ქალმა საპატიმრო დატოვა, ჩვენ შევხვდით თვითონ მსხვერპლს, მისი ოჯახის წევრებს, უფლებადამცველებს, ასევე მოუპოვეთ მტკიცებულებები, რომლებიც ამ სკანდალურ საქმეში იდებს. უფრო მეტი დეტალის შესახებ მოგიყვებით მთავარ გამოშვებაში 8 საათზე.